შემდეგი მონაწილე ალექსანდრე ბერიძე. აპლოდისმენტები. გამარჯვებული 1000 ლარი. აი ესე ვხედავ ამ ჩემ ნათქვამ სიტყვებს 1000 დარბის ბიჭი აქ კოცნის ყველას. სხვათა შორის ძალიან კარგი მოზარდია, ახალგაზრდა ბიჭი, ძალიან კარგი და ისე კარგად ხო, მაგრამ დღეს ერთი მინუსი აქვს ახლა ჩვენ ჟიურის, რომ მიშა არ ზის ეს ძალიან კარგად აკეთებს იმას, რა ქვია. ალბათ გააკეთებს კიდე. ალბათ კიდე გააკეთებს. ალბათ კიდე გააკეთებს. კარგია, მე მახსოვს, შენ 1000 ლარი მოიგე, ყველას გვახსოვს, ძალიან ემოციური იყო ეს ყველაფერი. დღეს რა გეგმები გვაქვს? 1000. თუ რა ვიცი, ისე ვართ, მომზადებული ვერც ისე კარგად. რას ფიქრობ? რა ვიცი, ნახოთ, ნახოთო. ნახოთ, ნახოთო, ნახოთ, ნახოთო. ჰობი ისევ და ისევ პაროდიები და ახალი პერსონაჟების შექმნა. საყვარელი ცხოველი ცხვარი, მაგრამ ვაკეთებ სხვა ცხოველის პაროდიებს. საყვარელი კერძი ყველი პური და შემწვარი კარტოფილის პაროდია. არა, მაგარი არის, საყვარელი ცხოველი ცხვარი. და მოგების შემთხვევაში რაში გამოვიყენებთ, თუ არავინ დამიშალა, ვირს ვიყიდიო. ცხვარი გიყვარს და ვირს ყიდულობ რა? ცხვარი მყავს. ა? ცხვარი მყავს. კი. ვაი შენ გენაცვალ. ძალიან კარგი, მინდა წარმატებები გისურვო. დავიწყოთ. და შეგვიძლია დავიწყოთ. წარმატებები. ერთ წუთით. გეხვეწე, გახსენი. გახსენი, გეხვეწე, გახსენი. დავიწყოთ, ხო? 1 2 3. მოგესალმებით სულ ყველას, დიდი სიყვარულით მინდა მოვუგებერო ჩემო კარგებო, მოგილოცავთ ნამდვილ ახალ წელს. გისურვებთ დოლარიჩის დოლარებს ამ ახალ წელზე. სულ ყველას აგსრულებოდეთ წველი სურვილებით. გაიღარეთ და კარგად იყავით ჩემო კარგებო, ყველანი ძალიან მიყვარხართ. დასტურ თამადა დასტურ, მოგესალმებით, მოგილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს და რას მრავალჯერ შევხვედროდით ახალ წელს ძმები ვართ ორ. დრს. ერთი ორი ნიკოლოზ გაგეცინა. დაღლილი ვარ ეხლა მაგის კონცერტებიდან მოვდივარ. ნიკოლოზ გაგეცინა, თავიდან მე შემეშინდა. შემეღინა. შემეშინდა. ეს ვაილდერი ცოტა შორს გახსენი, ირჩევ მაინც, იმიტომ რომ სულ ესე ათამაშეს. 50 ლარი შენია, აპლოდისმენტები. დასაწყისი კარგია. ვაილდერს არ აბრუნებთ. კარგი. ანუ კიდე ჭირდება. ანუ კიდე ჭირდება. ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ეხლა რა შეკითხვაა? კი. 1 2 და 3. ძმები ვართ ორთ ერთმანეთს გაუგებთ, გაუგებთ. სამწუხაროდ. ფრაზაზე პროსტო მეცინა. შანსი არ გვაქვს. ხო, 1000 ლარი გარანტირებულია. ისე ძმები ვართ ვართ ერთმანეთს გაუგებთ, გაუგებთ. ვაიმე და ალექსანდრე, შენია 100 ლარი. აპლოდისმენტები. გავიღუპეთ ბიჭებო, მე მგონი და ეგ არის გავიღუპეთ. ვაგრძელებთ? რა თქმა უნდა, იქნებ არა, იქნებ არ ვაგრძელებთ. 100 ლარიც გაითანხა სხვათა შორის. 100 ლარი 70 ჯობია. ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ. 3 2 1. სამწუხაროდ ჩვენო ძვირფასებო. მესამე წამი, თაგვი. მე გამეცინა რა ვქნა ეხლა რა გავაკეთე. არა, დაღუპულები ვართ, მეტი რაღა უნდა ვქნათ. გილოცავ. აი, აი, მე ძალიან ხშირად ვამბობ ამას უკვე. გილოცავ 200 ლარი შენია. ერთი წუთი მე მინდა რომ დაწყნარდეს, ხო ბიჭიკაშვილი? ხო, სიო, მართლა. მართლაც, ხო? აა, ხო? აა, აა? ახლა დავიწყებთ და ის კითხოთ. კი არა, მართლა კი არ მეცინება, ვიცი. იცი რა, შეიძლება შეგიტყუონ ეხა ესე. ვითომ ეცინება და მერე ეხა 400 ლარზე აღარ გაეცინო. დაფიქრდი, აგრძელებ? ვაფშე მე რა გავაგრძელებ. იყო თქმა. კაი, 3 2 1. სამწუხაროდ ჩვენ ულამაზებო სიმღერისათვის დრო არ გრჩება და რას რა მაგრად ქოქავს ბიჭო. 400 ლარი შენია. გილოცავ, აპლოდისმენტები მეგობრებო. თან აი ესე სწრაფად ჯერ არავის არ მოუგია. არავის არ მოუგია ესე სწრაფად ზედიზედ. ჯამში ალბათ დაჭირდა 26 წამი სულ რომ 400 ლარი მოეგო. მერე ერთი 20 თეთრი ჩავამიკრიბეთ სახლში რომ წავიდე. მოგვიწევს, მოგვიწევს. რა თქმა უნდა 1000 ლარსაც ვთამაშობთ. არა? ჯება რა ვქნა, გიემოთ კაროჩე. აუ. აი ვთამაშობთ რაც არის არის. ძალიან გტხოვთ. არა, განა გაძალე. თამაშობს 1000 ლარს? არა, არ ვიცი, გავირკვევ ერთ წუთი. ანუ კი არ გაძალებ, ანუ შეგიძლია მორჩე 400 ლარი წახვიდეს. არა, ვიცი, მაგრამ რავი. ხო, ანუ მაგრამ აგრძელებ, ხო? არა, იმის ფონზე რომ ასე მალე ვაცინებ, უნდა ვითამაშო, მაგრამ კაი, გავაგრძელებ. და 1. ერთ წუთი რა. 1 2 და 3 ეხლა. აბა, კარგად იყავით და კარგად გიქეიფოთ ჩვენ ულამაზებო და ჩვენ უსაყვარლებო. ამ ახალ წელზე სულ ყველას გენაცვალოთ ჭირი კაპუძა, თქვენი ჭირი კაპუძა. მეორეჯერ 1000 ლარი, აპლოდისმენტები. ოჩახ, ალექსანდრე. ესე მალე თან არავის ვერ გავიგე, მაგრამ არ მოუგია. თუ ჩავალთ ბოლოში. 1000 ლარი გავამზადო და ჩავალთ ბოლოშიო. გავამზადე 1000 ლარი, მაინც გასაცემია, აზრი არ აქვს. კაი, ჩავიდეთ ბოლოში. აბა ჩავიდეთ ბოლოში. ცოტა ის ნამუსიანად რომ ვიგრძნო თავი, რაღაც. ჯერ კაპუძა მორჩა ეხლა რომ ჯერ კაპუძა მორჩა, ჯერ კაპუძა? კი. ეს მადლობთ, მადლობთ. კაი, 1000 ლარი და იაფად მოგვცა. რა იყო? ჯუჯუ პოეტი, მე ჩუჩუ სხვანაირად მოვედი. ადღულაძე ჩემზე ღატაობს, მე ჩუჩუ სხვა პოტია. ჩუჩუ ღატაობს, მე ჩუჩუ შესაძლოა ვლაპარაკობ, სხვა პოტია. რა იყო ეხლა? გაიგეთ ამან დაგლოცა თუ დაგწყივლათ? ვინ არის ესა ჩემო კარგებო? რა იყო ეხლა? ეხლა გეტყვით რა, იტალიაში მივდივარ, თვითმფრინავი მელოდება. ახალ წელს გულაობაში ხართ ნული რა. აი ხართ ნული. რაზე მოვაყოლე ესა? წავედი რა, კარგად იყავით. გატესატკენ არის ჩემო კარგო. ლექსებით მოგილოცავთ ახალ წელს. გავაცილეთ გველის წელი, ველით ცხელის წელსაო. აქამდე თუ ძირს ვხვეხავდით, ხვალა ვიდგამთ ფეხსაო? მერე ისევ ეს მინდა. რეკვიზიტით ვარ მოსული დღეს. აბა გახურდა ქეიფი ჩემო კარგებო, გახურდა თქვენი ყმებით. მე ერთი საახალწლო ამბავი მინდა გავიხსენო, როცა ინდაურის ფული არ მქონდა 20 ლარი და ორი დღით ვეცეცხე დოლარიც. მაგრამ სანამ უკან არ დავბრუნე, სულია მომხანდა. მაგრამ მთავარია კარგ მერე რა რომ ადამიანი მილიონერია, მან იცის ფულის ყადრის და ეს იმიტომ გააკეთა და წავედი აბა კარგად იყავით. აუ, სანიშნე მაქვს რა, დავგადნიერდები. მინდა ფიფქია მყავდეს, მაგარ ნეშას გავუთის. მაგარ ჭაჭას ვამდეს, დილით გულკეთს ხონდეს. ამ ახალ წელს ღამით ჩემს საწოლებს ხრნავდეს. ხრნავდეს კი არა, ხრნავდეს. მერე ისევ სანტას ფეხებს ტაჩში ბანდეს. სად იყავი? აღარ დამთავრდა? არა, მაქვს კიდე. აღარ. ვაიმე რა მაგარი ახალი წელია ვასიკო. ორი წელი ვასო. გონია ხო მე ვერ მოვიდოდი? მე ხომ მოვედი ვასო, მე დაგინახე ვასიკო. წავედი მე ჩემ შეყვარებულ ეთოსთან მირჩევნია ვასიკო. დაგტოვა თუ სამსახუროდ მიგებო? დაგტოვა თუ სამსახუროდ. ალექსანდრე ბერიძეს სრული პროგრამით. დამსახურებული 100 ლარი და ცოტა შოთი. ესე დავარდა კურსი უკვე. ორი დღეა სედაზე. აპლოდისმენტები გილოცავ გაიხარე. აი ბიჭო, აი დატოვა, ერთი წუთით ჩემ საყვარელ სოფელს ანდრიაწმინდას მიულოცავ ახალ წელს და ყველანი ძალიან მიყვარხართ, მალე ჩამოვალ. აპლოდისმენტები. მადლობა. ბედნიერი ახალი წელი.